ანტიკორუფციული სააგენტოს და გენერალური ინსპექციის თანამშრომლებმა ერთობლივად ჩატარებული სამძებრო საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად თაღლითობაში ამხილეს და დააკავეს დაცვის პოლიციის დეპარტამენტის დაცვის ორგანიზაციის მთავარი სამმართველოს მესამე სამმართველოს უფროსის მოადგილე, რომელიც მოქალაქეს დაჰპირდა, რომ აუქციონზე გაამარჯვებინებდა და საგარეჯოში ეკონომიკის სამინისტროს ბალანსზე რიცხულ 7097 კვადრატულ მეტრ მიწის ფართს შეასყიდებდა მასზე განთავსებული ორი კაპიტალური შენობა ნაგებობით. აღნიშნული პირი თბილისში იმ დროს დავაკავეთ, როდესაც იგი მოქალაქისგან 10,000 დოლარს თაღლითურად დაეუფლა. გამოძიება თაღლითობის ფაქტზე მიმდინარეობს.